უსაყვარლესი და ულამაზესი და უნიჭიერესი ბარბარა მელიქიძე არის ჩვენი სიმღერა შეგვისრულა, როგორ შეგვისრულა? შუაში დაჯექი ჩემთან ცოტა ახლოს მოიწიე რა არის ვერ გავიქე. აი ასე. ხარ? კარგად თქვენ? ჩვენ ძალიან კარგად და ძალიან გვიხარია რომ მოხვედი ჩვენთან და იცი რა არის ზურა? ძალიან საინტერესო ამბავი აქვს ბარბარეს ჩვენთან მოსვლის. როგორ მოხვდა ჩვენთან? რომ მოგვიყვე? აბა გვითხარი. იცი რომ წმინდანს შესთხოვე ჩვენთან რომ მოსულიყავი. დიახ, ბორჯომში როდესაც ვიყავი, წმინდა სერაფიმ საროველს ვთხოვე, რომ მე ტელევიზორში გამოჩენილი ვიყავი და მე ამისრულა წმინდა სერაფიმ საროველმა ეს ოცნება. ვა, გაიხარე, დიდი მადლობა. დიდი მადლობა და ყველა და ძალიან ბევრი ოცნება და სურვილები აგისრულოს. დიდი მადლობა თქვენ. და ზუსტად ვიცი რომ აგისრულებ. და ძალიან ლამაზი სიმღერა შეგვისრულა თან ნუნუ გაბუნიას, ქალბატონი ნუნუ გაბუნიას სიმღერა და ალბათ ძალიან გახარებული იყავი რომ ეს სიმღერა გაჩუქა, ხო, ქალბატონი დიახ, ნუნუ? ძალიან მადლიერი ვარ და დიდი მადლობა მოუხადო მინდა ეთერიდან ნუნუ გაბუნიას. კი ბატონო და ვისთან დადიხარ შენ, აი ვინ გასწავლის სიმღერას რო გითხრა? ჩემი მასწავლებელი არის მარიკა ოსიტაშვილი. რას მელაპარაკები? ჩვენი უსაყვარლესი მარიკა, მოვიკითხოთ აქედან დიდი სიყვარულით, რა თქმა უნდა და დიდი მადლობა რომ აი ასე კარგად ზრდი, ესე იგი ჩვენს მომავალ თაობებს და ასე აყვარებ ქართულ სიმღერას და თან ხვეწავ ბავშვობიდან და როგორი მასწავლებელი ეს მკაცრი ხომ არ არის? ცოტა, მაგრამ მაინც მიყვარს. მაინც მიყვარს, კარგია. ისე ნუნუ გაბუნიას სიმღერები სხვები თუ იცი რომელიმე? კი, როცა ჩაქრება ჭადრებში თოვს და თოვს. აჰა. იავნანა. მოდი მაშინ აბა როცა ჩაქრება ჭადრებში ვცადოთ, აბა თუ გამოგვივა მე ვეცდები რომ ექსპრომტი, უი რა კარგია. აბა. როცა ერთი წამით. თუ გინდა მიკროფონი არ გინდა? მიკროფონი აღარ გინდა? უფრო ლამაზი იქნება ისე. ან და დაიჭირე მიკროფონი, ჯობია უფრო. როცა ჩაქრება ჭადრებში ლამპიონების ნათება, შენი წარსული ქალაქო მე თვალწინ დამეხატება. ზღაპარია თუ ნამდვილი, ვინ მოიგონა ვინ იცის, არის მეორე ლეგენდა, რატომ დაგერქვა თბილისი, რატომ დაგერქვა თბილისი? ბარშიულები მწვანეა, მთაში თოვლია ზეგანად, ხალხიც თბილი და მზეც თბილი, ესაა ჩემი ქვეყანა. ხო და ამბობენ სახელად, მითომ გიწოდეს თბილისი, ზღაპარია თუ ნამდვილი, ვინ მოიგონა ვინ იცის, ვინ მოიგონა ვინ იცის, ვინ მოიგონა ვინ იცის. შენ გენაცვალე, უკარგესი და უნიჭიერესი და უტკბილესი გოგო ხარ. რა კარგი იყო, ესე იგი, ისიც კი მეორე ხმის მიცემაც კი არ მომინდა, ისე ლამაზად სიმღერა და.